monetarul politic este gana cu ati ușurat rom at procente ani șoți de datova icit. Da, icit rom eronul banke varau dob să mocle vadi ani perioadă ce inflația mi smiz nombrii doane ze dabla și nărciunde ba. Am isac mi scurșit brzan debit BMG de anga om dinare. Mom de vino celos, nații lobri, sa bazo efecti izgatuale sinebit, mi znobri, sam procent ian doane zgada, ar putea să-l smeure na hevarși u care mi z carșem om. Da, stabil urdeba. Ცხადია ვითარება წავე გეოპოლიტიკური მდგომარეობიდან გამომდინარე. Გულისხმობ გლობალურ არასტაბილური გარემო არის შექმნილი და ინფლაციის პროგნოზი გარშემო დამატებით გაურკვევლობებიდან მომდინარეობს. Არსებულ შოკებს ემატება გეოპოლიტიკური არასტაბილურობის სრულიად ახალი ფაქტორი ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე კონფლიქტის სახით. Როგორც აღმოჩნდა მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ეს გადაწყვეტილება TBC-ის მთავარი ეკონომისტისთვის მოულოდნელი სულაც აყოფილა. Ჩვენ ამის საქმის კურსში ვიყავით თუ რა ინდიკატორები აქვს თხილი ანალიტიკის მთავარი განსაზღვრელი. Ამას უკვე გვეთქვის თავად ოთარ ნადარაია, TBC-ის მთავარი ეკონომისტი, პირდაპირ ხაზია და ტრადიციულად პარასკევი დღეს არის ჩვენთან ერთად. Მადლობა ბატონო ოთარ ჩართვისთვის. Პრინციპში დავანოს ის რაც არისო გასაკვირი თქვენთვის, არისო გასაკვირი ჩემთვისაც გულისმობ ბოლო გადაწყვეტილებას, ფინანსური კომიტეტის გადაწყვეტილებას, მაგრამ მეორე მხრივ ამას ემატება კიდევ საგარეო ფაქტორებიდან, რითაც მინდა დავიწყო ბატონო თარ საუბარი გაურკვევლობის ნაწილში ის რომ ყველაფრის განსაზღვრელი აქამდე ის იყო რომ ეს კონფლიქტი ახლო აღმოსავლეთში და და ეს ვთქვა დარჩენილიყო, როგორ ვთქვა, ლოკალიზებული ყოფილიყო ისრაელის და ღაზას სექტორის, ანუ ისრაელის და ჰამასის დაპირისპირებიდან გამომდინარე. ბოლო დღეების ინტერვენციები, სამხედრო ინტერვენციები გვაფიქრებინებს, რომ რისკები, რომ კონფლიქტმა მიიღოს უფრო ფართო ხასიათი, აშკარად ჩანს და რამდენად ასახვადია ეს ყველაფერი უკვე ჩვენს ეკონომიკაზე. Amiti la para stați reba minda, imitom rog, când jerki de erticuristim zanet, romos dati ormoci procentit, igive barate bis dinamic idangamom dinare, harju idangamom dinare, israeleli turiste bis da vizitore bis, carpoli asahoebi mohua. Ramdeat mișnulovani am tipi șoke, maciori ceni economic istuista, im gada scotele bis tuista, zgansa zlaus dinamica și sacatolus economic izgamitare. Schisme tot nota. Ia, მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. Მართლა თქვენ პრინციპში კარგი შესავალი გააკეთეთ, როგორც ყოველთვის გიორგი და არგუმენტებს დავუმატებდი დოლარის მაღალ განაკვეთებს, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში დოლარის საერთაშორისო მასშტაბით დოლარის მაღალი განაკვეთები უფრო დიდხანს შენარჩუნდება, როგორც ჩანს, ვიდრე მოლოდინები იყო და თავისთავად დოლარის განაკვეთი ძირითადად მოქმედებს ლარის განაკვეთით. Ანუ ეს მნიშვნელოვანი არგუმენტია. Ეხლა ამ სამწუხარო განვითარებას რაც შეეხება მოვლენების პირველ რიგში არსებულ მონაცემებზე რო ვთქვათ, დიახ, ჩვენ კლება გვაქვს ისრაელიდან ტურისტულ ხარჯებში, ეს არის ოპერატიული ინფორმაცია, რასაც TBC-ის არქივი ხედავს, შესაძლოა რომ არა ინდივიდუალურ დონეზე, არამედ ჯამურად. Ჩვენ ორშაბათს განახლებაში ისევ ესე იგი წარმოგვიდგეთ ამ მონაცემებს, ისე როგორც ჩვენ საერთაშორისო ბაზრები და სექტორულ გუნდთან ერთად ვეცდებით, რომ ცოტა უფრო ვრცელი პუბლიკაციაც იყოს სცენარებთან, სცენარების ჩათვლით, რომ რა განვითარებაში, მოვლენათა რა განვითარების შემთხვევაში რა იქნება. ალბათ ტრადიციულად ორი ვერსია გვექნება, ხო ბატონო თარ, საბაზისოც და ნეგატიურიც, ხო, ჩემი აზრით? დიახ, რა თქმა უნდა, აუცილებლად. Ახლა ოპერატიულ მონაცემებზე იქ არსებითად ამ კვირაში სურათი არ შეცვლილა, ანუ რა თქმა უნდა ისევ შემცირებულია, ესე იგი რაც შეეხება ტურისტული ხარჯები ისრაელთან, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ტელემაყურებელს რო ვთქვათ, რომ ჯამური ხარჯები არ არის შემცირებული, ანუ ჯამურად თუ ავიღებ ტურისტულ ხარჯებს, სეზონური ფაქტორების გათვალისწინებით ეს მნიშვნელოვანია, სეზონური ფაქტორები, იმიტომ რომ ოქტომბერი უფრო სუსტითვია ხომ ტრადიციულად ვიდრე სექტემბერი ტურიზმის კუთხით, აქ ჯამური შემცირება ჩვენ არა გვაქვს, ეს არ იკვეთება ისე როგორც გზავნილებში არ იკვეთება. ახლა რეგიონში რაც შეეხება, ახლა ბუნებრივია ეს გასაგებია, რომ ესკალაცია თუ მოხდა და სამწუხაროდ არის ამის
ნიშნები. ნიშნები არ ვიტყოდი მაინც რომ ეს ეჯერჯერობით საბოლოო სცენარია, მაგრამ რა თქმა უნდა. გეთახმებით, რა თქმა უნდა. შეფასებაში აქ ну, ადამიანური ფაქტორის გათვალისწინებით, რომ პირველი შეს მნიშვნელოვანია ჩვენ უკრაინაზე არაერთხელ ვისაუბრია თავისთავად ამ თემაზე. რა თქმა უნდა, ეს იქნება ძალიან დიდი შოკი მსოფლიო ეკონომიკისთვის და ამ შოკის კუთხით, ანუ საქართველოს ხო ვერ იქნება იზოლირებული, რა არის გადაცემის მექანიზმი? ახლა ერთი გადაცემის მექანიზმი, რაზეც ყველა საუბრობს, ესაა რა თქმა უნდა ნავთობის ფასები და ვფიქრობ, რომ არა იმ მასშტაბით, როგორც სამწუხარო ჩვენ 21-22 წლებში ქონდა, მაგრამ თუ ასე განვითარდა მოვლენები და ვთქვათ ნავთობის ფასი ну თითქმის გაორმაგდა, ეს სცენარიც არის, ვფიქრობ, ძალიან პესიმისტურია, მაგრამ დავარქოთ ასე, მნიშვნელოვნად გაიზარდა. რა თქმა უნდა, დაბალი ინფლაციის პერიოდი დასრულდება, ხომ და ჩვენ გვექნება უფრო მაღალი ინფლაცია, იგივე მონეტარული პოლიტიკის განაკვეთით დაუწყეთ და ამ შემთხვევაშიც უფრო ნაკლები, თავისთავად ნაკლები ან საერთოდ შერბილებაც არ იქნება ამ სცენარში, თუმცა ვთქვათ, უარეს სცენარში გამორიცხული განკაცებაც არ არის, რატომ? ზუსტად. ყველაფერი უკვე დამოკიდებული იქნება სავალუტო შემოდინებებზე. ამასთან აქ რა უნდა გვახსოვდეს? ნავთობის მაღალი ფასები, რა თქმა უნდა, პრობლემაა იმ გაგებით, რომ ესე იგი ზოგადად ნეგატიურად მოქმედებს არაერთ ეკონომიკაზე ჩვენ საოჭრო პარტნიორზე, ისევე როგორც ჩვენთვის იმპორტის კუთხით მნიშვნელოვანია, იმპორტის და პირველ რიგში ცნობილობით უნარის კუთხით, ხო? ქვეყანისთვის უფრო მეც რომ გადავიხდით ნავთობპროდუქტებზე, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი რა არის? ჩვენ ასევე უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ ნავთობის ექსპორტიორი ქვეყნებიდან ვღებულობთ მნიშვნელოვან შემოსავლებს, ხო? იგივე თუნდაც ყაზახეთი, აზერბაიჯანი, რუსეთის ფაქტორი, სხვა ქვეყნები, ანუ შეიძლება როგორ ხდება, როცა ნავთობის ფასი მატულობს, ჩვენ მეც ვიხდით იმპორტში, რა თქმა უნდა, ჩვენი ცნობილობით უნარიანობა ამ გაგებით უარესდება, მაგრამ მეტი სავალუტო შემოდინების შემოგდის, ასე ვთქვათ, ნავთობი ექსპორტიორი ქვეყნებიდან. ამიტომ ყოველთვის რომ ნავთობის ფასის და ჯამურად თავ მაკროეკონომიკურად ჩვენთვის ესე იგი პრობლემა, ეს ასე არ არის და ეს უნდა გავითვალისწინოთ. ზეგავლენა, რა თქმა უნდა, ასევე მნიშვნელოვანია დოლარზე და თქვენ იცით, რომ კრიზისების დროს და გეოპოლიტიკური ასეთი ესკალაციის დროს დოლარი მყარდება ხოლმე და დოლარის ასეთ სცენარში გამყარების რისკი არის, თუმცა ისევ და ისევ კონტრარგუმენტია, რომ დოლარი ძალიან მყარია ისედაც, ეს ერთი, მეორე, თქვათ, რაზე გავლენას იქონიებს ეს ნავთობის ფასები ამერიკის ეკონომიკაზე, ხო? ანუ ერთი არგუმენტია, რომ რა თქმა უნდა, ინფლაციას გაზრდის ეს ამერიკაში და პროცენტები შეიძლება კიდევ გაიზარდოს და დოლარი გამყარდეს, თუმცა მეორე არგუმენტია, რომ თუ ამან გამოიწვია რეცესია, ხო, მაგალითად იგივე ევროპის ეკონომიკაში და ამერიკის ეკონომიკაში, ხო, მაშინ პირიქით შეიძლება პროცენტები მნიშვნელოვნად შემცირდეს. ამიტომ ჩვენ რასაც ვადევნებთ თვალყურს საერთაშორისო ანალიტიკას, რა თქმა უნდა, დოლარის გამყარებაც რისკია თავისთავად ლარისთვის ნეგატიური ზეგავლენის გათვალისწინებით, თუმცა ასე ვთქვათ, ნავთობის ფასი უფრო გამოკვეთილია, ნავთობის ფასზე ზეგავლენა, ხო? გასაგები. უფრო გამოკვეთილია და არის კიდევ, რა თქმა უნდა, ოქროს ფაქტორი, იცით, რომ ასეთ დროს ოქროს ფასი ზრდაშია. ეხლა და როგორც ყოველთვის ერთი მნიშვნელოვანი კომენტარი ჩვენ გვახსოვს ევრო დოლარზე ვისაუბრია. ანუ დღეს ეს ყველაფერი, თქვათ, იმ ალბათობით, რა ალბათობითაც ანალიტიკოსები განიხილავენ მოვლენების ასე უფრო განვითარებას, უფრო რეგიონულ კონფლიქტში გადასდას, უნდა გავითვალისწინოთ, რომ დღეს ეს ყველაფერი გარკვეულწილად ჩადებულია უკვე ფასში, ხო? ანუ ჩვენ ტელემოყრობა არ უნდა გაიგოს, რომ ეს აუცილებლად ასე მოხდება. ახლა აქ საუბარი არის უფრო, რა თქმა უნდა, რეგიონული ესკალაციის სცენარზე. იმიტომ რომ მეორე მხრივ, თუ დეესკალაცია მოხდა, ხო, თუ დეესკალაცია მოხდა, მაშინ საპირისპირო ტენდენციებს ექნება ადგილი. აი ეს არის ამ ამაზე ავტომატიკთან დაკავშირებით, რაც შეგვიძლია თქვა. ბატონთ არ, მაშინ მოდი ესეთი რამე ვქვით, ჩვენ დაველოდებით ორშაბათს თქვენს გზავნილს. ალბათ ეს იქნება ბევრი რაღაც განსაზღვრელი, რომ განვაახლოთ ის მოლოდინები, როგორც გვექნება და შემდგომ უკვე იმის შესაბამისად
გავაახლოთ ახალი კომენტარები, იმიტომ რომ რაიმე განსაკუთრებული თბილისში მიმდინარე ფორუმის ფონზე ის მოლოდინები, რომელიც ახლა ჩვენს გარშემო იქნება, ალბათ სწორედ ის დეტალებია და ის სენტიმენტები, რაც თქვენ ისაუბრეთ, რომელიც შეიძლება შედარებით დეტალური ჩასვლელი სცენარების ვარიანტებით ვიხილოთ ორშაბათის პუბლიკაციაში. Დიახ, ორშაბათს რომ დავუსვათ, ჩვენ ორშაბათს განახლებულ სტატისტიკას წარმოგვიდგენ, თქვა სცენარების შესახებ პუბლიკაცია, ალბათ უფრო კვირის განმავლობაში, ალბათ უფრო კვირის ბოლოს იქნება ხელმისაწვდომი. ხელმისაწვდომი. Მადლობელი ვარ. Მადლობა თქვენ გუნდს იმ გზავნილებისთვის, რასაც აკეთებთ. Მადლობა უთანადარაიას ჩართვისთვის. TBC-ის მთავარი ეკონომისტი იყო პირდაპირ ეთერში საქმიანი დილისა.